მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯარჯი. დღეს კი სტუმრად გვეყოლება პროფესიონალი მრბოლელი სანდრო ლომაძე და მისი R5 Ford Fiesta WRC-ის მანქანა, ასე რომ წავიდეთ და ვნახოთ ერთად. მოგესალმებით, მე ვარ სანდრო ლომაძე, პროფესიონალი ავტომოყვარული. ავტოსპორტში მოვედი, ისე საინტერესოდ მომიწია იტალიაში რაღაცა ფერარის ფორმულა 1 აკადემიაში მოხვედრა. ალფა რომეოს გუნდშიც მერე და იქნებ ჩამოვედი, სულ შემთხვევით ტელევიზორში ვნახე ბათუმის შეჯიბრის თუ არ ვცდები, ანონსი იყო პრესკონფერენცია და დაურეკე იმ ტელევიზიაში, ვიკითხე მეთქი სად რა როგორ ანაერად და მოკლედ მომწეს შალვა ობგაიძის ტელეფონის ნომერი, დაურეკე. არიქაო, რაღაც 3 დღეში ჰქონდა შეჯიბრი, მოდიო, მივედი, ვიყიდე მანქანა, სივიკი. მე აღმოჩნდა ეს სივიკი, რომ აბსოლუტურად ყველას ყოლია, იქ რაღაცა 1000-2000 რა ბიჭები ვინც ინტერვიუში ასპარეზობდნენ და ყველას დაფეხვილი ხაფანგი აღმოჩნდა ეს ჩვენი სივიკი რა და მოკლედ დავიწყე ეგრევე მან ბათუმის მახინჯაურის უღელტეხილზე იყო მაშინ რალის პრინციპით და დავიკავით ვარცხე მე-4 ადგილი. ესე მოხდი პროფესიონალურ სპორტში და პროფესიონალურ სპორტამდე სამოყვარულო შეჯიბრი იყო და რომ მივედი ამ სამოყვარულო შეჯიბრზე, ეგრევე გავიმარჯვე სამოყვარულო შეჯიბრზე და მივხვდი რომ იქ უბრალოდ ჩემი ადგილი აღარ იყო და ეგრევე მაგითო წაგამოვერთე აქ დამხარეს. სირთულეებს რაც შეეხება. მართლა არ ველოდი თან ახლა გიყვები 2006 წელს რა, ანუ დღევანდელი გადმოსახედიდან აი ყველაფერი ძალიან მარტივია მაშინდელთან, იმიტომ რომ PayPal-ი ახალი მოგონილი იყო და საქართველოში არ არსებობდა, მოკლედ ნაწილს თეორიაში ვერ შოულობდი და აი ტაციაობა იყო რაღაცა ის ვიტეკთან მას ძირითადად ვიტეკები იყო და Citroen saxoები და თუ რაღაცა ვიღაცას გაუფუჭდება და მანქანა ნუ მოკლედ ჩათვალე რომ იმ მანქანისგან 2 წამში ჩონჩხიჩებოდა მარტო ყველა რაღაცას უცნიდით და ნუ რავი ტორმუზებზე და რაღაცა ნუ ერთი ჩვენი მეგობარი არის რომელსაც ჰქონდა რაღაცა შემთხვევით რაღაცნაირად გააკეთა PayPal-ი და ნუ ამასთან იმინა სახში ვიჯექით რომ არიქა ამის ყიდვა გვინდა და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ აი ესე ვითარდებოდა ავტოსპორტი მაშინ, ნუ ძალიან გვიჭირდა ამ ნაწილებში, აპდეითებზე ორ საუბარი იყო. ეხლა დღევანდელ თაობა რო იმას შვება რა ქვია რაღაც მოტეკის კომპიუტერზე და რაღაც მთელი ამბები რო არის, ჩვენ დროს იყო აი ესეთი ჩიპი და რაღაცა იქ მიქონდა კეკელიძეზე და რამოდენიმე კაცმა იცოდა სულ რაღაცა ისეთ თემა იყო ისეთი რომ რაღაც ვიტეკი იქ რაღაც 4 ნახევარზე გაიხსნა თუ 5-ზე და ნუ აი იყო მთელი ავტოსპორტის ზენიტი და ნუ სლიკებზე აღარ არის საუბარი, უკვე მერე ალბათ ესე 2007-ში 8-ში უკვე გავიგეთ რომ თურმე რაღაცა შეიძლება რაღაცა ეს ვიშოვოთ. მერე თეგეტამ ჩამოიტანა ბრისტონის ნახევარსლიკები და ნუ მთელი ავტოსპორტი გადავეწყეთ ეგრევე ამ ნახევარსლიკებზე და ნუ იმის მერე აი ესე მოვედით WRC და ესე რო ვთქვათ რა. დღეს რაც შეეხება, ნუ დღეს ანუ რეალურად ძალიან მარტივია რა. ეხლა მე რო გიყვებით იმ ისტორიებს, რაღაცა თბილისი ფორუმი იყო ესეთი, თუ ვინმეს ახსოვს შემაყურებელს, იქ რაღაცა უნდა დაგე პოსტა რა, ანუ დღევანდელი Facebook announcement-ისავით იყო და იქ ვიღაცა თუ რაღაცას გირჩევდა, რაღაცა ესეთენი ისეთენი, ნუ მოკლედ ამით ჰქონდა ეს ყველაფერი რა და დღეს ნუ ძალიან მარტივია შედარება, ნებისმიერ საიტზე შეხვალ ვიყიდი, რასაც გინდა, აგერ ერთ კვირაში აგერ გიდევს რა. ან ჩაფრინდები რაღაც ეხლა ვანასტროიკებთ მანქანას კომპიუტერით VPN-ით შემოდის ხალხი და უკვე ესე გვიგეთს. ანუ სადა დედამიწაა რომ შევადევროთ თუნდაც ის რაღაც 15 წლიანი განსხვავება რა. საქართველოში რაც კი რამე ჩატარებულა, ყველაფრის ჩემპიონი ვარ, ერთადერთი რაც ვერ მივაღწიე წვრილ ბოლაში. ვერ გავხდი ჩემპიონი წვრილ ბოლაში, რაც შეეხება
რავი, რუმინეთში ვარ ვერცხლის პრიზორი რუმინეთის ჩემპიონატის, ევროპაში მესამე ადგილზე, მსოფლიო ეტაპი მაქვს დაფინიშებული მეხუთე ადგილზე, რომელსაც ვიგებდით პრინციპში და ტექნიკური პრობლემების გამო რაღაც გადავედით მეხუთეზე. Hyundai Racing Trophy მეორეზე, ბულგარეთის ჩემპიონი ვარ. რაც აღმოსავლეთ ევროპის აქეთა მხარე, ნუ პრინციპში ყველგან რაღაცა საპრიზო მაქვს რა, აღებული რა. კიდე მაქვს თურქეთში ვარ, კიდე მესამეზე, თუ მეოთხეზე არ მახსოვს მართლა გითხრა რა, ძალიან ბევრია და ერთი გარაჟი მაქვს ეს თასების და იმების რა ვქვია. პრიზებს. აი, ამ მანქანას თავისი ისტორია აქვს, ისეთი საკმაოდ დიდი. თემა იყო როგორი, რომ ანუ აი საერთაშორისო რაღაცებს რო დავდიოდი ამ ევროპის ჩემპიონატებზე, ნუ ყოველთვის მინდოდა რა ეს რაღაც WRC-ის მანქანა და ნუ ბოლოს მივხვდი ის მომენტი, რომ ამ მანქანის ჩემი მაშინა E20 Subaru-ით დავდიოდით ევროპის ჩემპიონატებს და მივხვდი, რომ ამ მანქანის თრევა ისეთი ძვირი ჯდება იქით-აქე და იმდენ რისკთან არის დაკავშირებული, ან რა ვიცი, მე ბაჟიდან დაწყებული პრინციპის ბორბლის გაფუჭებამდე დამთავრებული, რომ გადავწყვიტე მეყიდა. რომ გადავწყვიტე მეყიდა, ვიპოვე ის კომპანია, რომელიც აწყობდა და პრინციპში გეგმა იყო Skoda Fabia R5-ის ყიდვა. ან ამისი, ანუ Ford-ის რა და ნუ როცა უკვე დადგა ეს საკითხი, რომ ყიდვის მომენტი იმ ქარხანამ, რომელიც აწარმოებდა ამ მანქანებს, ბოდიში მომიხადა და ნოემბრამდეო დიდი ბოდიშიო 50 მანქანის შეკვეთა გვაქვს და ნოემბრამდე მოგიწევს ლოდინი, ანუ ერთი წელი გამოდიოდა პრინციპში რა. ოკეი, მეთქი და რა არის მეთქი რა, ანუ ამის საჭირო და ნუ ეხლა ტექნიკური ინფორმაცია ხელმისაწვდომია უკვე ყველგან რა არის საჭირო, როგორ არის ჰომოლოგაციის დოკუმენტები ყველაფერი და ნუ გადავწყვიტეთ ესე რომ ნახეთ თბილისში ის სწორი ხალხი, ვინც საჭირო იყო და შევიწავლეთ ეს ტექნიკური დოკუმენტაცია, ნახეთ შესაბამისი ხალხი. შესაბამისი ის ქარხნები და ის რაც კომპანიები რომელიც აწარმოებენ იმ სხვადასხვა სპორტულ დეტალებს, რაც იმ 2006 წელს თეორიაში ძალიან ძნელი იყო და ანუ არაფერი ძალიან მარტივად ეს ყველაფერი შევუკვეთეთ. ჩამოვიდა ეს ყველაფერი და ეს მოდიოდით და ვეძებდი კუზაოს და კუზაოს ვეძებდი იმას რა ქვია, Skodas. და ეს სულ შემთხვევით იმაზე რა ქვია, შუქნიშანზე გვერდით გავიხედე და იდგა ეს თეთრი დიზელი ორკარიანი Fiesta და ნუ ეგრევე მეთქი გააჩერე, მეთქი ნუ შეიშინდა ამ პიროვნებას რა ხდებაო და მეთქი რა ღირდა არ უყიდიო და აი საოცნებო ფასი მითხარი მეთქი რადმეც უნდა გაყიდო და რაღაცა ციფრი მითხრა, ხო ისეთი ციფრი მითხრა, რომ დაახლოებით ერთი 7 ჯერ მეტი მქონდა ბიუჯეტი გათვალისწინებული ამისით და მეთქი გადმოდი ეგრევე ეთქო და ნუ ის კაცი გადაირია ეგრევე მოცა თავის თავად, იმიტომ რომ ესეთი მაგმანქანისთვის ძვირი გადავიხადე და მე რომ გადავიფორმე უკვე ისეც ვკითხა რა, რომ რაღაცა $1500 ნაკლებად თუ ის ვიყიდო ორკარიანიო და ის ოთხკარიანიო და რა გინდოდაო რა და მე მეთქი დაიცადე ცოტა ხანი განახევ და ნუ მე ვანახე დღეს ერთ-ერთი დიდი გულშემატკივარია ჩემი რაღაცა ძალიან მოეწონა ეს ჩვენი Ford-ი. ხო და ნუ მოკლედ ესე გადაწყდა Ford-ი. Ford-ი რო გადაწყდა, თავიდან გეგმა იყო რომ WRC-ის მოტორზე აგვეწყო, იმიტომ რომ საერთაშორისო ეტაპების რაღაცაში, მაგრამ ისე აიწყო უკვე რომ წავედით იმაზე, ხო იცი ავტოსპორტი ზოგადად ისე არ არის რა რაღაც აი X თანხა მაქვს ბიუჯეტი და აი ამაში ჩავეტევი. ანუ ის X თანხა მრავლდება, რა ვიცი, 35Y-ზე და მაინც არ ყოფნის რა. და ანუ მოკლედ მე წავედით უკვე სპეცტესტი, აი კოვანი, პორშნები, შატუნები, ყველაფერი. ნუ გავჯერ ასაც გარედან უყურებთ, იმ მოტორში ერთი 5 მაგრენი არის კიდე ჩათხოვებული რა. და მაგით მივიღეთ ეს რაც მივიღეთ რა. მაგრამ ყველაზე კაი ის არის რომ ისევ მივედი იმ პრობლემასთან რომ ამ მანქანის ისევ იგი ტრანსპორტირება და წაყვანა და წამოყვანა ისევ ჯობია გაცილებით იაფი მიჯდება რომ ჩავიდე და იქ ვიქირაო და ნუ უბრალოდ ისე გამოვიდა რომ საქართველოს ჩემპიონს ამითვლი და ევროპას ისევ იქ ვიქირავებ რაღაცას გაცილებით კომფორტული იქნება გუნდთან ერთად ვიდრე ესე წვალება სამომავლო გეგმებზე რა, რაღაც ძალიან მინდა რომ WRC-ის ეტაპი ვიარო, მუშაობთ ამაზე, თან ლიცენზიაც მადლევს ამის საშუალებას, რაღაც
ასაკი, დენტი, რაღაც ყველაფერი რაც გონია რომ შემიძლია. და სავარაუდოდ წელს არ ვიცი ცოტა პრობლემები არიან პანდემიასთან დაკავშირებით, მაგრამ მომავალ წელს აუცილებლად ერთ ეტაპს სავარაუდოდ ეს ეტაპი ან საფრანგეთი იქნება, ან გერმანიის მეცდები რომ მივიღო მონაწილეობა რა. ისევ ალბათ ისევ შკოდა ფაბიას დაუბრუნდები, იმიტომ რომ ძალიან მოწონს რაღაც ისეთი კაი სამართავი არის და რაღაცა ლამაზი მანქანაა. ნუ ნახოთ რა იქნება, გეგმები ეგ არის რა ჯერჯერობით. ქართულ ავტოსპორტს რაც შეეხება რა, მართლა ძალიან მაღალ დონეზე ვართ. ანუ რაღაც ძალიან ბევრ სოფლიო ჩემპიონატთან ერთად მრბოლია, ევროპის ჩემპიონატზე მრბოლია და რაღაცა და აი სულ მაგას ვიძახი ყველგან რა, რომ ერთ-ერთი ყველაზე პროფესიონალი მრბოლელები ყავს საქართველოში, აი მართლა თავქარ წაღებულები, ანუ არც ერთი ის ევროპელი ან რაღაც ის სოფლიო დონის ვარსკვლავი იმდეს არ გარესკავს, რასაც ჩვენი ბიჭები აკეთებენ და მართლა აგრბოლა ბევრად ძნელი არის ვიდრე საზღვარგარეთ რა და უბრალოდ აი ეს პატარა, ნუ ალბათ უფრო დროის მომენტია, იმიტომ რომ ვიხსენებ იმ წარსულს, რაღაც იქ გასვლა რაღაც საოცნება იყო, მაგრამ დღეს უკვე ძალიან ხელმისაწვდომია ყველა ბიჭებისთვის და რავი, ნელ-ნელა ესე გადავალთ და ჩავიწერებით ფინალები როგორც არიან იმაში, რო ქვია, თოვლის ღმერთები, ეგრევე ვიქნებით ასფალტის ღმერთებად სავარაუდოდ ჩაწერილების. ყოველ შემთხვევაში რა ძალიან ახლო მომავალია, ეს სულ რაღაც 5 წლიან პერსპექტივაზე ვსაუბრობ ამას რა. გადი ჩაკ. გადავწყვიტე ესე რომ მადლობა ბიჭი გაირმინე. კიდე მორბი.